music. Soplio musikas gaumortus. Qela musikalur mimdevrobas. Folksats, jazzsats, klassikur musikasats da ase shemdeg archanotuni mobinareobebs. Musika es aris soplio fenomeni, romlitats sheileba gaertiandes erebi, romlitats sheileba moxtes ძალიან დიდი ცვლილებები, ძალიან ბევრი სიკეთე გაკეთებულა მუსიკის ფონზე და ჩვენ ვიცით ამ მუსიკალურ სამყაროში, სოფლიო მუსიკალურ სამყაროში წინასადგმელში თვალსერი საქართველოს ძალიან დიდი როლი მიუძღვის და ზოგადად მუსიკას გაუმორჩილს. მუსიკა ეს არის სულის ამოძახილი, მე არ მეგულება სოფლიოში ასეთი ადამიანი, ვინც მუსიკას არ უსმენს. შეიძლება ვერ მღერის, ვერ ფლობს და არა წარმოამდგენელი მუსიკის, მაგრამ მუსიკით ცხოვრობს. ყველა ადამიანი მუსიკით ცხოვრობს. გაუმარჯოს მუსიკას. გაუმარჯოს. შემოსინათე Saluri
სემი შუმი ვედანე მოსაჩერთვის ის მარსხალი ცხადა და ხდები გროსა შენზე ლოცვადი ცაგული თახედი ამოსუნთქვაც არამადროვე იმედის კი არ დადოვე არ ვიცი საიცახები ამოსუნთქვაც არამადროვე იმედის კი არ დადოვე არ ვიცი საიცახები Yeah.